აჭარის უმაღლეს საბჭოში ხვალიდან თანამშრომელთა ატესტაცია იწყება. ატესტაცია შეეხება ყველა იმ თანამშრომელს, რომელსაც უმაღლეს საბჭოში 3 წელზე მეტი აქვს ნამუშევარი. უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარის განცხადებით შექმნილია საატესტაციო კომისია, რომელიც მხოლოდ უმრავლესობის წარმომადგენლებითაა დაკომპლექტებული. კომისია შევადგინეთ ისე, როგორც ჩავთვალეთ ჩვენ საჭიროდ კანონზე დაყრდნობით. კანონი არ დაგვირღვევია. მე ასე მოვიფიქრე, რომ ეგრეთ წოდებული უმცირესობა, ასე ვთქვათ, ასეთი ტერმინი, ну, ასე ვთქვათ, უმცირესობის წარმომადგენელი იქნება სააპელაციო კომისიაში და თუ ჩვენ რამეს დავარღვევთ, მიგვით იტებს. თანამშრომელთა ნაწილი კომისიის მხოლოდ უმრავლესობის წარმომადგენლებით დაკომპლექტებას და ატესტაციის გასაუბრების ჩატარებას უნდობლობას უცხადებს. ნინო გძელიძე ამის გამო ატესტაციაში მონაწილეობას არ აპირებს. ეს არის პირველი პრეცედენტი, როცა ანუ კომისია შეიქმნა მითუმეტეს ამდენად მნიშვნელოვანი საატესტაციო კომისია და აბსოლუტურად იქ პარიტეტი დარღვეულია, ანუ არის უმრავლესობის წევრები მთლიანად. თანამშრომლებმა არაერთხელ დაუსვით საკითხი იგივე პრივატულ საუბრებში, რომ ყოფილიყო თქვა წერითი ფორმით, იმიტომ რომ როცა წერითი ფორმით მოხდება ატესტაცია, ეს იქნებოდა ერთგვარი დოკუმენტი ჩვენთვის. უმაღლეს საბჭოში აცხადებენ, რომ უნდობლობისა და შიშის მიზეზი არ არის. აქცენტი პიროვნების ცოდნასა და სამომავლო მიზნებზე კეთდება. კომისიაში უმცირესობის წარმომადგენელთა არ ყოფნას კი იმითხსნიან, რომ მათ ხალხმა ნდობა არ მისცა. შეკითხებით მათ განმის სამუშაო პერიოდზე, რას მუშაობდნენ, რას აკეთებენ, მომავალში როგორ ხედავენ თავიან თავს ამ სამსახურში და იქნება უფრო რაღაცის გამოსწორება შეუულია, თქმა რაღაც თავისი იდეები გააჩნიათ, უფრო კარგად იმუშაოს მომავალსა საბჭომ. უმცირესობის გათვალისწინება ახლა ჩვენ ბრალი არ არის, რომ უმრავლესობაში მოგვიყვანა მომჩივლებმა და რაც შეეხება უმცირესობას, სააპელაციო კომისიაში არის 4 ფრაქციის თავმჯდომარე და 1 ფრაქციის თავმჯდომარე არის ბატონი რობერტ ჩხაიძე. საკითხთან დაკავშირებით განსხვავებული აზრი აქვს უმცირესობას. დეპუტატების განცხადებით მათი ობიექტურობისა და გამჭვირვალობისთვის აუცილებელია მათი შეყვანა კომისიის შემადგენლობაში. ამ მიზნით ისინი აპირებენ თავმჯდომარეს წერილობით მიმართონ. დარდება ატესტაცია და გასაუბრების ფორმით, რაც გარკვეულ კითხვებს რა თქმა უნდა ბადებს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ კომისია, რომელიც შეიქმნება, იქ აუცილებლად უნდა იყოს წარმოადგენელი ოპოზიციის წარმომადგენლებით, იმისთვის, რომ გამჭვირვალეთ ობიექტურად ჩატარებულ, ესე ვთქვათ, ყოველ საატესტაციო დღეს, შესაბამისად საზოგადოების დობაც იყოს მაღალი და მხოლოდ ერთი გუნდის მიერ არ უნდა ხდებოდეს ჩატარება. აჭარის უმაღლეს საბჭოში ატესტაცია ხვალდაიწყება და 3 დღეს გაგრძელდება. საბოლოო შედეგები ერთი თვის ვადაში გახდება ცნობილი. ამ დროისთვის ატესტაცია 34-მა თანამშრომელმა უნდა გაიაროს.